იდეა მულტიპროფილური სასწავლო ცენტრია, სადაც ქართველ ექიმებს შესაძლებლობა აქვთ უწყვეტი პროფესიული განათლება მიიღონ. ქართველი სტომატოლოგებისთვის იდეა უნიკალური სივრცეა, რადგან აქ ისინი პოსტდიპლომურ განათლებას იღებენ. მრავალფეროვანი კურსები, ტრეინინგები, კონფერენციები, ეს ის მცირე ჩამონათვალია, რაშიც იდეა აქტიურად ერთვება. ყველაფერი კი ერთი მთავარი მიზნისთვის კეთდება. ქვეყანაში განვითარდეს სტომატოლოგიური დარგი. სასწავლო ცენტრი ახლა ბიზნეს კონცეფციას იცვლის და უამრავი სიახლე აქვს დაგეგმილი. Упро вцлад, ам сяхлеებსა თუ გეგმებზე მის დამფუძნებელთან ვიქტორია სურგულაძესთან ვაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით ვიქტორია. მოგესალმები მარიამ, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგიწვით. Დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. სანამ ვისაუბრებთ იდეაზე, მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, იდეას კონცეფციაც არის ევროპული, ესე თქვა, განათლება, საერთაშორისო განათლების შესაძლებლობა საქართველოში ადგილობრივად და მათ შორის უამრავი კონფერენცია, რომელშიც ერთვებიან თქვენი ჩართულობით, რა თქმა უნდა, ევროპელი სპეციალისტები. აქედან გამომდინარე, იდეას ჭრილშიც მინდა გკითხოთ, რატომ არის ქვეყნის ევროპული მომავალი მნიშვნელოვანი, თუნდაც განათლების მიმართულებით და პროფესიული განათლების მიმართულებით. დიახ, ჩვენი საქმიანობა და კავშირებულია უშუალო სწავლა განათლებასთან და ჩვენ წლებია უკვე თანამშრომლობთ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებთან და იქაურ სპიკერებთან, ორგანიზაციებთან. მუდმივად ხდება ექიმების გადამზადება ევროპაში და ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, ჩემი ძალიან დიდი სურვილია რომ ვიყოთ განუყოფელი თანამედროვე სამყაროს ნაწილი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. კი ბატონო. ვიქტორია, სანამ სიახლებზე ვისაუბრებთ, რომელიც ესე ვთქვათ, შესავალშიც დავაანონსეთ და ძალიან საინტერესო სიახლეები დააგროვა იდეამ, მინდა გავიხსენოთ ის პერიოდი, როდესაც ეს ყველაფერი იწყებდა, ესე ვთქვათ, მუშაობას და პირველ ნაბიჯებს დგამდა. როდის გაჩნდა იდეა და რა იყო ის მთავარი ბიძგი, რამაც მოგცათ мотиваცია, რომ იდეას კონცეფცია შეგექმნათ? დაახლოებით 5 წლის წინ ვიმყოფებოდი ევროპაში, კონკრეტულად გერმანიაში, სადაც მოვხდი სასწავლო ცენტრში სტომატოლოგებისთვის. ეს იყო ძალიან დიდი ინსპირაცია ჩემთვის, რადგან საქართველოში მსგავსი სასწავლო ცენტრი არ არსებობდა მაშინ და როდესაც ჩამოვედით ამ მოგზაურობიდან, გადავწყვიტეთ, რომ შეგვექმნა მსგავსი ტიპის სასწავლებელი, განსაზღვრეთ სამოქმედო გეგმა, ასევე საწყისი კაპიტალი, დავისახეთ სამოქმედო გეგმები, შევარჩიეთ საუკეთესო პროფესიონალი სტაფი, ვინც ტრენერების სახით გადასცემდა ჩვენი კომპანიის ღირებულებებს უშუალოდ სხვა სტომატოლოგებისთვის და აი ესე დავიწყეთ ნაბიჯ-ნაბიჯს 5 წლის წინ ამ ყველაფრის გაკეთება. კი ბატონო, რა არის ის, ასე ვთქვათ, სერვისები, რასაც სთავაზობს ის პროფესიონალებს? ტრეინინგები, კურსები, რას მოიცავს ეს ძირითადი საქმიანობა? ჩვენი სასწავლო ცენტრი არის უნიკალური და უნიკალურობა ზუსტად ის არის, რომ გვაქვს მრავალპროფილიანი კურსები, რომელიც გულისხმობს, რომ სტომატოლოგია არის მრავალფეროვანი დარგი და ყველა დარგის მიმართულების ექიმი სტომატოლოგებისთვის გვაქვს სხვადასხვა კურსები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის თავიდან ბოლომდე დატვირთული მასტერკლასები, რაც თავისთავად გულისხმობს, როდესაც ადამიანი იძენს ახალ უნარს, განსაკუთრებით სტომატოლოგიურ დარგში, რომელიც ყველაზე სწრაფად განვითარებადი დარგია დღეს მსოფლიოში. ჩვენ ამ საშუალებას ვაძლევთ ქართველ სტომატოლოგებს, რომ ზუსტად ჩვენთან მოვიდნენ, შეისწავლონ ახალი უნარები, ფეხდაფეხ მიყვენ თანამედროვე სტომატოლოგიურ სიახლეებს და სტანდარტებს და საბოლოოდ ეს ყველაფერი გამოიყენონ თავის პაციენტთან კურსების დასრულებისთანავე, ეგრევე კლინიკაში დაბრუნებისთანავე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ მეორე სასწავლო ბაზა გვაქვს ქალაქ მილანში, იტალიაში, წელიწადში 3-4 მაინც გვიწევს ჯგუფის გაყვანა უწყვეტი პროფესიული კურსების კვალიფიკაციის ასამაღლებლად და მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მოსწონთ ექიმებს, იმიტომ რომ ერთია, რომ პირობითად საქართველოში გა ქართულათან ყველაფერს ასწავლე, მაგრამ პლუს ამას ევროპასთან თანამშრომლობა ძალიან ბევრ სამოტივაციო მიმართულებას აძლევს სტომატოლოგებს და ძალიან კარგი, ძალიან მნიშვნელოვან საქმიანობას ვეწევით დღეს საქართველოში. კი ბატონო, რომ დავაზუსტოთ, იდეა არის იმ ადამიანებისთვისაც, რომლებსაც არ აქვთ ხომ ჯერ პროფესიული, ასე ვთქვათ, უნარები ჩამოყალიბებული, სრულად ახლები არიან ამ პროფესიის ათვისების პროცესში და აქვს შესაძლებლობა, რომ იდეას ფარგლებში უფრო მეტად დაეწაფოს, ანუ პოსტდიპლომურ განათლებას გულისხმობ. აი ეს კონცეფცია რას გულისხმობს? უწყვეტი პროფესიული განათლება არის ყველასთვის არ მნიშვნელოვანი, ყველა დარგში და განსაკუთრებით მედიცინაში,
stomatologiaში ხო? Ანუ ფეხდაფეხ რომ რაღაც სიახლეებს მსოფლიო მასშტაბით, აუცილებლად ყოველთვის უნდა იყოს ჩართული. ეს არ აქვს ამას მნიშვნელობა დამწყები ხარ, გამოცდილი ხარ თუ უკვე რაღაც მაქსიმალურ პიკს მიაღწია შენ კარიერაში. განათლება მithuetas თანამედროვე სამყაროში თუ არ აყევი, ანუ ამ ტენდენციას სამწუხაროდ ვერ განვითარდები. ჩვენი კომპანიის ზუსტად ეგ არის მიზანი, რომ ჩვენი კარები ყველასთვის ღია, როგორც დამწყების, ასევე უკვე მომუშავე სტომატოლოგის, ასევე იმ ადამიანის, ვინც პირობითად ბიზნესის მიმართულებით გადავიდა და კლინიკას ამენეჯმენტებს და ანუ ესეთი ტიპის კურსები გვაქვს და ანუ აი ეს ყველაფერი საბოლოოდ აძლევს იმ საშუალებას, რომ ჩვენთან ნებისმიერი დონის ექიმი სტომატოლოგი მოვიდეს. თუ ხედავს, რომ საქართველოში პირობითად ყველა კურსი გაიარა, ანუ განვითარდა და უფრო მეტი უნდა, უკვე მეორე ეტაპი არის, სადაც თავაზობ ამ ევროპულ განათლებას და ევროპულ სასწავლო ცენტრებთან თანამშრომლობას. რა პერიოდის განმავლობაში გრძელდება კურსები? თუ ეს ინდივიდუალურია, თითოეული მიმართულებით და ასევე საინტერესოა ის პროფესიონალები, ის გუნდი, რომელსაც იდეა ერთიანებს და იდეაში ყველაზე მთავარი დატვირთვა სწორედ მასზე მოდის და მასზეა მთავარი პასუხისგებლობა. ვინ არიან ეს ადამიანები? რამდენი ადამიანია უკვე თქვენს გარშემო? დიახ, ახლა ჩვენს კომპანიაში უკვე მუშაობს 14 ადამიანი, ვინც დასაქმებულია, აქედან 4 არის ძირითადი ტრენერი და შეიძლება ვთქვა, რომ ზუსტად მაგათი, რა ვიცი, გვერდით, გომით, მაგათი მონდომებით, მაგათი პროფესიონალიზმით, კვალიფიკაციით, მაგ ადამიანებმა შეძლეს და გააკეთეს ის, რომ დღეს უზიარებენ თავის ცოდნა და გამოცდილებას უკვე სხვა თავის კოლეგებს და ეს მართლა ხაზგასმით უალტერნატივო ადამიანები არიან საქართველოში, რადგან ყოველთვის თვითონაც ვითარდებიან, ყოველთვის თვითონაც მწურვალეები არიან, რომ რაც შეიძლება ბევრი ინფორმაცია, ბევრი სიახლე წამოიღონ, რომ მე ეს ყოფილი ქართულ ენაზე გადასცენ თავის კოლეგებს. ასევე მეორე შეკითხვა რა იყო? კურსის ხანგრძლივობა მაინტერესებს. კურსის ხანგრძლივობა, რა თქმა უნდა, სხვადასხვა გვაქვს. ძირითადი კონცეფცია არის 4-დღიანი კურსები, რაც გულისხმობს იმას, რომ უმოკლეს დროში მაქსიმალური პრაქტიკული დატვირთულობით, ჰენდზონს გულისხმობ ამ შემთხვევაში, ექიმა ამ უმოკლეს დროში მიიღოს ზუსტად ის ძირითადი ნიუანსები, მიდგომები, რომელიც ანუ რეალურ პრაქტიკაში გამოიყენებს კლინიკაში. კი ბატონო, მინდა კურსის ესე ვთქვათ ღირებულებაზეც ვისაუბროთ. რამდენად ხელმისაწვდომია განათლება ამ მიმართულებით? როგორ ყალიბდება და როგორ არის შედგენილი ეს საფასო პოლიტიკა კურსის ესე ვთქვათ ხანგრძლივობის მიხედვით? დიახ. ანუ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გამომდინარე იქედან, როგორც ხდება, ანუ ხარჯები, ტრენერის ჰონორარი, ვთქვათ, ყველაფერი რაც დაკავშირებულია თითოეული კურსი ინდივიდუალურად იწყობა და თითოეულ კურს თავისი საჭიროებები აქვს. ამიტომ ეს ყველაფერი ისაზღვრება და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ჩვენ საბოლოოდ როგორ გითხრათ, ანუ ისე ფუთავთ და ისე ვადგენთ, რომ ყველა სტომატოლოგისთვის იყოს რასაკვირველია ხელმისაწვდომი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გადანაწილების საშუალებასაც ვაძლევთ ჩვენს ექიმებს, ვისაც პირობითად ერთიანად არა აქვს ეს თანხარო გადაიხადოს, ხელს უწყობთ ამაში, რომ ან თანხობრივად, ან რაღაც სხვა მიზეზის გამო არ შეიკავოს ადამიანმა განვითარების მწურვალეობის სურვილი და შესაბამისად ამ ხრივ აუცილებლად ყოველთვის ხელს უწყობთ მათ. ასე ვთქვათ, ამ პერიოდის განმავლობაში მინდა ის შედეგებიც მიმოვიხილოთ, რაც დააგროვა იდეამ. რამდენად, ასე ვთქვათ, ჩაერთნენ პროფესიონალები, რამდენად გამოყვნენ ამ წამოწყებაში, რამდენად მაღალია მათი მხრიდან ინტერესი. როგორ შეფასებდით ამ შედეგებს თუნდაც რიცხვებში? რამდენი ადამიანი გაერთიანდა ჩაერთო ყველაფერში? დიახ, ნუ საქართველოს სტომატოლოგები არიან ძალიან ძალიან მონდომებული ადამიანები ზოგადად და ნუ მე არ მახსენდება რომელიღაცა ივენთი, რომელიც გაგვიკეთები ამ 5 წლის განმავლობაში, რამე რომ არ გაკეთებული იყოს და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მათი მხარდაჭერის, მათი სიყვარულის, მათი გვერდში დგომის მიზეზია რეალურად, რადგან ისინი ყოველთვის გვერდში გვიდგანან, ისინი გვერდში უდგანან აკადემიის იდეას, განვითარებას და ყველა ჩვენ წამოწყებას ძალიან ისე ხელგაშლილად ხვდებიან, რაც ასევე სამოტივაციოა ჩვენთვის, ჩვენს ამას რო ხედავთ, კიდე უფრო ვიჩდება სურვილები, რომ უფრო ბევრი რაღაც გავაკეთოთ და დიდი მადლობა მინდა რომ გადაუხადოთ თითოეულ საქართველოს სტომატოლოგს, რომლებიც ჩვენთან არიან ჩართული ამ პროექტებში. მინდა ვთქვა, რომ 5 წლის განმავლობაში გარდა ტრეინინგებისა, რომელსაც ვახორციელებთ, გვაქვს მასშტაბური კონფერენციები, სადაც უკვე ევროპის სხვადასხვა ექიმები ჩამოდიან და აქ უზიარებენ თავის ცოდნა გამოცდილებას უშუალოდ ქართველ სტომატოლოგებს, არა მასტერკლასის ფორმატში, არამედ კონფერენციის ფორმატში. ესწრებიან დაახლოებით თითოეულ კონფერენციას მინიმუმ 150-200 ადამიანი და ამ ყველაფერს
აერთიანებს ერთი უცხოთი პროფესიული განვითარება და საქართველოს ამ დარგის განვითარება. და დიახ, მინდა ვთქვა რომ ამ 5 წლის განმავლობაში დაახლოებით ალბათ 3000 ან უფრო მეტ ადამიანს გავწდით, ვინც მუდმივად ჩვენთან თანამშრომლობს და ვითარდება. ძირითადად რა საკონკრეტო კატეგორია ინტერესდება თქვენთან სწავლით? ესენი არიან ახალგაზრდები თუ უკვე ჩამოყალიბებული პროფესიონალები, რომლებიც კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით კიდევ უფრო მეტ სწავლობენ და ერთობიან აქტიურად? ხოთ შორის აი ყველა ჯგუფში ინდივიდუალურია. ზოგჯერ არის ხოლმე რა ჯგუფი მოდის, აი ახალგაზრდა მოტივირებული ადამიანები, ზოგჯერ უკვე გამოცდილი ექიმი სტომატოლოგები, როგორც მანამდე აღნიშნე, ისეთი კურსები გვაქვს შემუშავებული, რომ ყველასთვის საინტერესოა, იმიტომ რომ დატვირთულია სრულიად სიახლეებით, სრულიად თანამედროვე პროტოკოლებით, რომ მელიც ძალიან სწრაფად, სწრაფ ტემპში იცვლება თვითონ საერთაშორისო დონეზე. და ზუსტად აი ეს ნიუანსი გვაქვს ჩადებული. და ახალი დამწყების სტომატოლოგებისთვის მინდა ვთქვა, რომ ძალიან მაგარი პროექტია აკადემია იდეა, რადგან თავიდანვე აძლევს საშუალებას, იმით რომ განვითარდეს, არის ადგილი, სადაც შეუძლია მოვიდნენ და ეს ყველაფერი შეისწავლონ და ამით შეუყვარდეთ კიდევ უფრო თავის პროფესიას. და მოგვიოდეს თქვა საქმის კურსში იყვნენ იმ სიახლებთან დაკავშირებით, რაც საერთაშორისო ბაზარზე ამ მიმართულებით. გაფართოვები სიახლეზე მინდა გკითხოთ. იდეა ფართოვდება, ახალ, ესე ვთქვათ, მიდგომებს ნერგავს, რას გულისხმობს ეს გაფართოება უფროთ მაყურებელს? დიახ. როგორც გითხარით, 5 წელია ვაკეთებთ ანუ ამ სასწავლო ტრეინინგებს, მაგრამ ახლა გადავწყვიტეთ, რომ დავამატოთ კიდე სტომატოლოგიური კლინიკა და სრულიად ვცვლით ჩვენს ბიზნეს კონცეფციას. და ეს იქნება ესეთი არასტანდარტული სტომატოლოგიური კლინიკა პლუს სასწავლო ცენტრი, რომელიც ერთ სივრცეში იქნება გაერთიანებული. ეს გვაძლევს ჩვენი ძირითადი მიზანია აკადემია იდეას მიმართულებით, რომ გავხსნათ სარეზიდენტო ბაზა მომავალში აუცილებლად, ასევე მოგცემ საშუალებას, რომ უცხოური ექიმები ჩამოვიყვანოთ და ძალიან საინტერესო მომსახურებები შევთავაზოთ უშუალოდ პაციენტებს, ასევე საინტერესო მასტერკლასები ჩატარდეს, არამხოლოდ ქართულ სპიკერების მონაწილეობის, არამედ უკვე უცხოური სპიკერების მონაწილეობით და რა თქმა უნდა, მინდა რომ ძალიან უფრო ცნობადობიერობა გავზარდოს სტომატოლოგიური მიმართულების უშუალო პაციენტთან მიმართებაში, რადგან მე არა ვარ სტომატოლოგი პროფესიით, თუმცა იმდენად ბევრი და საინტერესო სიახლეება ინერგება ყოველდღიურად სტომატოლოგიაში, რომ ვფიქრობ, რომ მოსახლეობისთვის ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი დაინახოს, ეს ყველაფერი სწორედ გაშუქდეს და ეს ინფორმაცია მივიდეს პაციენტამდე, რომ იცოდეს, რომ თურმე ესეც არსებობს და ესეც შემიძლია, რომ გავაკეთო და ძირითადი მიზანი ალბათ ეს იყო, რომ გავაერთიანოთ სტომატოლოგიური კლინიკა და სასწავლო ცენტრი და უკვე არა მარტო სტომატოლოგების საყვარელი ადგილი გახდეს, არამედ ასევე პაციენტებისთვის. და სტომატოლოგებს, იმ ადამიანებს, რომლებიც იდეაში იღებენ განათლებას, შეიძლება რომ პრაქტიკულადაც ჩაერთონ, ხო? ეს უკვე როდესაც სარეზიდენტო ბაზა იქნება, ანუ ამიტომ რაღაც გარკვეული პერიოდი უნდა ვიმუშაოთ როგორც სტომატოლოგიური კლინიკა და ანუ თავისი სტანდარტებია და იმედია, რომ ჯანდაცვის სამინისტრო საბოლოოდ მოგცევს ჩვენ ამ სარეზიდენტო ბაზის სტატუსს, სადაც უკვე რეზიდენტებსაც გადავამზადებთ. როდისთვის იგეგმება უკვე ამ გეგმის განხორციელება? როდის იქნება იდეას ბაზაზე სტომატოლოგიური კლინიკა? დიახ, უკვე პრინციპში რემონტი დასრულებულია, დავასრულეთ, დაახლოებით ერთი თვე ჭირდება, რომ ეს ყველაფერი საბოლოო შედეგამდე მივიტანოთ, პლუს რაღაც დაახლოებით ალბათ 45 დღე ჭირდება იმისათვის, რომ რეგულაციის სააგენტო შემოვიდეს და დაგვიკმაყოფილოს ეს ჩვენი მოთხოვნა და ვფიქრობ, რომ ზაფხულიდან უკვე აქტიურად დავიწყეთ მუშაობას. კი ბატონო, მინდა კითხოთ საერთაშორისო ბაზრის გეგმებიც, კონფერენციების ნაწილში აქ რა არის და გეგმილი, რა სიახლეებს უნდა ველოდოთ იდეას გარშემო? აკადემია იდეა ასევე არის ძალიან ბევრი საინტერესო კონფერენციების და ასოციაციის როგორც სპონსორი, როგორც პარტნიორი და მაგალითად ეხლა 24 მაისს იგეგმება გრანდიოზული მასშტაბური კონფერენცია, სადაც ველოდები დაახლოებით 200 სტუმარს, რომელიც 24 მაისს ჩატარდება სასტუმრო თბილისი მერიოთში და ველოდებით ჩეხეთის ენდოდონტისტთა ასოციაციის პრეზიდენტს, რომელიც ძალიან საინტერესო მოხსენებას ჩაატარებს. პლუს ამას წლის ბოლომდე გვაქვს დაგეგმილი გასვლები ესპანეთში, გერმანიაში, იტალიაში, უკვე საერთაშორისო მასტერკლასის ფორმატში და რამოდენიმე კონფერენციაც გვაქვს დაგეგმილი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვა აკადემია იდეას ყოველწლიურ კონფერენციას, რომელიც წლის ბოლოს ტარდება ხოლმე, რომელშიც მონაწილეობას იღებენ კონკრეტულად აკადემია იდეას სპიკერები, რომლებიც თავის რეალურ გამოცდილებას უზიარებენ თავის ქართველ ექიმ სტომატოლოგებს და ესე ძალიან მიყვარს ეს დღე და ძალიან მნიშვნელოვანია ყველასთვის.
24 მაისის კონფერენციაზე მე და უფრო ვწლად გითხოთ, რა იქნება ძირითადი თემები, რომელიც ამ კონფერენციას აეთმობა? ეს არის თემა ენდორესტო, ანუ რასაც რაც გულისხმობს ენდოდონტია, ანუ ეს არის კბილის ფესვი, ესე ვთქვათ, რომელსა და აი, როდესაც ხდება კბილის დამუშავება, ამის შემდეგ ეს რესტავრაცია როგორ უნდა გაკეთდეს და კბილი როგორ უნდა აღიდგინოს ზუსტად იმ პროტოკოლებით, რომ პაციენტისთვის ძალიან ლამაზი და მომხიბლელი ღიმილი შენარჩუნდეს, მიუხედავად იმისა, ვთქვათ, კბილი რა მდგომარეობაშია და ანუ ამ თემაზე. ანუ მაგალია პროფესიონალების ინტერესი ამ კონფერენციაში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ძალიან დაახლოებით აი 150-დან 200 სტუმრამდე ველოდებით და უკვე რეგისტრაციაც ფაქტურად დასრულდა. გადავდივართ უკვე საორგანიზაციო ნაწილში და ველოდებით მოვთმენთ ამ დღეს. კი ბატონო, ვიქტორია, 5 წლის ასე ვთქვათ თავზე, რა გესახებათ თავარ მიღწევებად, იდეას თავარ მიღწევებად და კონკურენტულ უპირატესობად? როგორ შეაფასებთ უკვე არსებულ მდგომარეობას? დიახ, ანუ 5 წლის შემდეგ, ხო? აი ახლა, 5 წლის თავზე. აა, 5 წლის თავზე ვიტყოდი იმას, რომ ჩვენ დავამტკიცეთ ის, რომ თურმე ქართველებსაც შეგვიძლია რაღაც განსხვავებულ ფორმატში ვაკეთოთ. მივხვდი იმას, რომ ის იდეა, რომელიც გაჩნდა 5 წლის წინ, ზუსტად იმ ადგილას ვარ, სადაც უნდა ვიყოთ და უფრო დიდი мотиваცია მეძლევა იმისთვის, რომ ეს ყოველთვის განვავითარო და წინ და წინ წავიდე და მინდა ვთქვა, რომ 5 წლის თავზეც კი საქართველოში მსგავსი სასწავლო ცენტრი არ არის. არსებობს და ანუ აი ეს ჩვენი ბიზნეს კონცეფციის ცვლილებაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ კიდე უფრო და უფრო ბევრი საინტერესო პროექტები გავაკეთოთ და რაც მთავარია ალბათ ყველაზე, რომ ეს არის ყველა სტომატოლოგებისთვის ძალიან საყვარელი ადგილი, ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, სადაც მართლა ღირებულ უწყვეტ პროფესიულ განათლებას იღებენ. და მეორე მხრივ პაციენტებისთვისაც ძალიან სასარგებლო საქმეს აკეთებს იდეა, რომ პროფესიონალებს ზრდის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო პაციენტებისთვის, შეიძლება თქოს სახელმწიფოსთვის. ნამდვილად. მინდა გითხოთ იდეას მთავარ მიზანზე, რაც გულისხმობს ამ დარგის კიდევ უფრო განვითარებას ქვეყანაში. რამდენად არის ახლა დარგი განვითარების, ესე ვთქვათ, წარმატებულ ეტაპზე? როგორ შეაფასებთ საქართველოში არსებულ მდგომარეობას სტომატოლოგიური მიმართულებით? რამდენად გვყავს პროფესიონალები, რამდენად არის უკვე სიმრავლე პროფესიონალების, სანდო სპეციალისტების? სად არის საქართველო ამ მიმართულებით? მინდა ვთქვა, რომ უმაღლესი დონის სპეციალისტები ყავს საქართველოში. იმდენად მაღალი დონის სპეციალისტები ყავს, რომ ზოგჯერ ვფიქრობთ ხოლმე, რომ აი რატომღაც ვფიქრობთ, რომ სადღაც ევროპაში ჩვენზე უკეთესები არიან, ან სადღაც სხვა ქვეყანაში ჩვენზე უფრო იციან. მინდა ვთქვა, რომ საქართველო აი მაღალ სიმაღლეზე დგას, არაფერ არ ჩამოუვარდება ევროპელ სტომატოლოგებს, მინდა ვთქვა, და ზუსტად აი ევროპის სასწავლო ცენტრში, სადაც ჩვენ დაგვყავს ჩვენი ქართველი სტომატოლოგები გადასამზადებელ კურსებზე, ზუსტად იქ იგივე პროგრამით ხდება ევროპელი სტომატოლოგების გადამზადებაც. ანუ ჩვენი სტომატოლოგები არის უმაღლეს სიმაღლეზე, შეიძლება ითქვას, და ასევე მინდა ვთქვა, რომ ძალიან უყვართ თავისი საქმე, ყოველთვის მწურვალეები არიან, რომ რაც შეიძლება მეტი გაიგონ, გარდა ჩემი ორგანიზაციისა, სხვაგანაც იღებენ აქტიურად მონაწილეობას და ამ ყველაფერს რო უყურებ, ძალიან მიხარია, რომ არსებობს ესეთი ადამიანები, რომლებიც ცდილობენ, რომ არა მარტო ვთქვათ, განვითარდნენ, არამედ სხვასაც მისცენ мотиваცია განვითარების და საბოლოოდ ეს ყველაფერი აისახება საბოლოო შედეგზე, კმაყოფილ პაციენტზე, ბედნიერ პაციენტზე და ის, რომ საქართველოს სტომატოლოგია დღეს მართლა უმაღლეს დონეზე არის განვითარებული. კი ბატონო, და საუბრის ბოლოს მინდა გითხოთ, თუ არის რაიმე გამოწვევები, რაც რჩება დარგში და რასაც მიიჩნევთ, რომ საჭიროებს მუშაობას? თუ არის რაიმე ასეთი? Ну, რა თქმა უნდა, გამოწვევები ახლა ყოველთვის არის, მაგრამ ყველაფერი არის ყოველთვის გაკეთებადი, მოგვარებადი, დიახ. მაგის გარეშე სამწუხაროდ ჩვენც ვერ ვიქნებოდით წარმატებული, თუ არ შეგხვდა ზუსტად ეს გამოწვევები, მაშინ წინ და წინ ვერ შეხვალ. მე პირადად მივესალმები ყველა გამოწვევას და მინდა უთხრა ყველას, ნუ შეგეშინდებათ რაღაც გამოწვევების, სირთულეების, იმიტომ რომ ზუსტად ეს გვაძლიერებს ყველა ადამიანს და ჩვენ უნდა გვჯეროდეს საკუთარი თავის, უნდა გვჯეროდეს საკუთარი საქმის, უნდა გვიყვარდეს ისაც იმას, რასაც ვაკეთებთ და მაშინ აუცილებლად ყველაფერი გამოგვივა. კი ბატონო. ვიქტორია, რა გესახებათ უკვე სამომავლო გეგმებად? რა არის ის მთავარი, რაზეც გინდათ რომ თუნდაც შემდეგი შეხვედრის დროს ვისაუბროთ? აუცილებლად შემდეგ შეხვედრაზე მინდა ვისაუბროთ, უკვე კონკრეტულად ჩემს კლინიკაზე, რომელსაც გავაკეთებთ, რადგან ვფიქრობ, რომ ისეთი მნიშვნელოვანი და საინტერესო და პროფესიული კვალიფიკაციური კადრებით იქნება ან დაკომპლექტებული კლინიკა. დიახ, დაახლოებით ალბათ 10 კაცამდე დავასაქმებთ პლუს ანუ ამ სტომატოლოგიურ კლინიკაში და შემდეგ უკვე ვისაუბროთ, თუ როგორ განვითარდა
არის სტომატოლოგიური კლინიკა და რამდენად წინდა წინ წავიდა და რამდენად უკვე პაციენტების ჭრილში ვისაუბრებთ ამ ყველაფერზე. აუცილებლად. ინვესტიციაზეც მინდა კითხოთ. საკმაოდ ესე ვთქვათ, მძლავრი ინვესტიცია იქნება საჭირო, რადგან თანამედროვე დანადგარები კლინიკის აღჭურვა დაახლოებით რა თანხაზეა საუბარი? ან თუ კონკრეტულ რიცხვებს არ დავასახელებთ, ეს არის ალბათ საკმაოდ ცხვილი ინვესტიცია. დიახ, და ამას სამწუხაროდ შენი სახსრებით ვერ გააკეთებ, ფიზიკურად ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ როდესაც ბიზნესი გაქვს და ავითარებ, ყოველთვის ფიქრობ თუ რა ინვესტიცია ჩადო, კიდე რა იმ შემოსავლით როგორ განვითარდე და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმ პარტნიორ ბანკებს, რომელიც მუდმივად გვერდში გვიდგას, თუ არა ისინი, რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოვიდოდა და ზუსტად მათი მხარდაჭერით ხდება ის, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ გავფართოვდეთ და წინდა წინ წავიდეთ. და კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაასაქმოთ, ესეც ძალიან საკვირველია, რასაკვირველია. მადლობა ვიქტორია გადაცემაში სტუმრობისთვის, როგორც დაგვიტოვეთ ანონსად, აუცილებლად შემდეგ შეხვედრაზე უნდა ვისაუბროთ კლინიკაზე და უკვე ჩემთან გელოდებით აუცილებლად. მადლობა კიდევ ერთხელ. ვიქტორია სურგულაძე, იდეას დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი.